დღეს ჩვენ სტუმრად ყავს გიორგი, რუტინით ივარჯიშებს. ოკეი, სალამი. და რა შეგვაფასოს მოეწონება თორე ჩვენი რუტინა. რამდენი კილოზე წიე? ოკეი, 60-ზე ჩამოვწიე. ჯე უბრალოდ რომ დაახლოებით 10 დღე არ მევარჯიშე და რომ მიხთარიყავი რას ვიზავ. 70-ზეც გავქაჩე. თავისუფლად. ნახოთ, მართლა მაინტერესებს. მე რაც ხანერთ ვუშავ. რომ მართლა მაინტერესებს შენი სისტემით რას როგორ ვიზავ. თან შენ რამდენსაც ვარჯიშობ? მე მაგდენს არ ვარჯიშობ და მაინტერესებს რამდენად გავიქაჩავ მაგდენ ვარჯიშს. რამდენი გამეორება გააკეთე? ძალიან ბევრი მომივიდა, გავჩერდი. ოკეი. შენ რომ მითხარი 10-ო, მე 10-ზე გავჩერდი. არა, მეთქია, მე მგონი 60 თქვა დაწერილი წინაზე და ოკეი, ძალიან ბევრი მომივიდა ახლა. ოკეი. 7-10 გამეორება ფაიოზე და მე ალბათ ნახვარი მისვლები. ოკეი. კარგია. ბოლომდე გათიშეკოდი? ვაჰ. ანუ ზურგი შედარებს რო აკეთებ. ვაკეთებ და ამ ძვლებით იმაშვრები. ბოლომდე ცილას რამდენს იღებ ხოლმე? კილოგრამს. ცილას ვიღებ 1.8 მაქსიმუმ. მაგრამ რაცაც ვჭამე ნახშირწყალს, იქ გადის ის ცილა. მე პირიქით 1.8-ზე ნაკლებს არ ვიღებ. და დაჟე პირიქით ეხლა ბევრს ვიღებ ცილას. ანუ ესპანეთში უფრო მოუკლეს ცილის ჭამას და ნახშირწყალს უფრო მეტ ჭამენ. ნუ რაღაც მომენტში ამბობენ რომ ეგ უკეთეს მუშაობს. ეს ენერგიას გაძლევს და ორგანიზმი 1.8%-ის ანუ 1 გრამის ზევით პროგრესი აღარ გაქვს. ცილის. უბრალოდ ეგ არის რომ საკვებს რო იღებ აღარ გშივდება მალე. ხო, ეგ კი. მაგ პონჩი. მე 1.8-ზე ნაკლებს თუ ვიღებ, ისი არ ვარჯიშობ. ხო, ანუ მოაქვს პროგრესი რა, პროსტა ნახშირწყალს ცოტას, აი ჩემი მინუსი ეგ არის, რომ ნახშირწყალს არ ვიღებ ბევრს, მაგრამ ისედაც რაც არ უნდა მივიღო, მაინც მოაქვს ცხიმი. ეჩვია ჩემი ორგანიზმი. ნახშირწყლის ცოტას მიღებ, ცხიმზე უფრო ორიენტირებული ვარ ხო? ხო, მაგრამ 10 კილო რო თქვი ორ თვეში, ბევრი არ არის, უცბად რო ვიმატებ. სხვათა შორის ისი არ ვიმატებ, რომ ბევრი ცხიმი წამოიღოს. კი, ცხიმი მოაქვს, მაგრამ იმდენი არ მოაქვს, რომ შემაწუხებელი იყოს. რამდენი გინდა რომ გავაკეთო? 7-10 გამეორება. ვა, ეს არასდროს არ გამიკეთებია და ძალიან კარგად წამოიღო. ოღონ ეხლა ეს უნდა შეასწორო. ეს წამი. ვა, აღჩი. ესე კონკრეტულად კუძზე ვაფშე. ანუ თელი სტიმული რო წავიდეს ზურგში ასე ვთქვა. რა? თელი სტიმული წავიდეს მარტო ამ ზონაში. ხო, არა, ეგ კი მესმის კაცო, მაგაზე არ მაქვს პრობლემა. უბრალოდ ესეთი კონკრეტული ვარჯიში ზურგისთვის არასდროს არ გამიკეთებია. აქეთ ხარ ეს ვიწევი, ანუ ნახევარ ტრაქს ვდება ასე ვთქვა. ვიხრები, უფრო გაიწელოს. კი, არა, მაგას ვხრობი, კი. და აქ მოდის. ვცდილობ რომ ეს ჩამოვიტანო აქ. და ეს ზევით არ მოვკეცო. ანუ კაბელი უნდა იყოს ხელის გაგრძელებას. ხო, არა, მე ეგ ვიცი ეს ვარჯიში, პროსტა არასდროს არ გამიკეთებია. ვა.
მოდი მე ისევ დამიწიე. სამი წლით თუ ხელით? არა, ამითვისო. ჯერჯერობით ხელებზე არ მაწვება. იქით ხარ ეხლა. მეორე. აქეთ გავაკეთო? მაშინ ეს უნდა გამოვწიოთ, ხო? კი, ცოტა აქეთ. საკამარისია. ეხლა მაშინ აქეთ უნდა დავუჯდე. კი. ცოტა ანუ ყუზი მოიყუზესავით ასე ვთქვათ. კი, ერწამს და მინდა რომ უფრო ეს ხელი უფრო გაწელი უფრო ასე ვთქვათ. ანუ ეს მიაწევი უფრო. ეგრე, კი, მასე. სამოქაჩე, ეხლა გამოქაჩე. ზუსტად მასე. კი, აი კუნძს გრძნობდა, მაგიტო კი, ზუსტად მასე, ანუ მაგრა გაკეთებ. ოდნავ უკან მოწიე. კი, აი საკმარისია. ვაუ. რა ვფიქრობ? კარგია. ამას ვაკეთებ, რავი, 2 წელია ეს მაგალითად არ შემიცვლია. ეს რაღაცას გავაკეთებ, ეგ შევცვალე. მაგრამ ეს კაბელი და ეგ ვაფშე არ შემიცვლია არადროს. ის უკვე ალბათ 1 წელი არ გამიკეთებია. ანუ ეს შემიძლია ამ ვარჯიშს სხვათა შორის ვსდი. просто ეს იმდენად კონკრეტული არის. ხო, კი. რომ მე ცოტა დღე რომ მაქვს, ესე კონკრეტულად არ ვმუშაობ. ნუ, ანუ თორე მართლა მაგარი ვარჯიშია, რომ ანუ არ გამიკეთებია რა. მაგალითად მე ახლა ეს 9 დღიანი რომ აქვს, 2 კვირა ვაკეთებ. ხო. მე 2 კვირაზე არ კვირის პერსპექტივით ვცვლი ხოლმე ვარჯიშებს. ხვდე 9 დღიანი დღე ვარჯიშის დღე არ მქონია. 6 იყო მაქსიმუმი, რაც 8 დღეზე იშლებოდა რა. კვირა და 1 დღე არის. ხო. მაგიტო ესე კონკრეტულად არ შევსულა რა დასწროს. შენ იმდენად კონკრეტულად მუშაობ, რომ აი მე რო გითხრა რამდენად ზედაპირულად მუშაობ, შეიძლება გაგიკვირდეს, რომ საერთოდ ეგეთი შედეგები მაქვს. ანუ ჩემი საერთოდ ვარჯიში არის. არა, ვარჯიში. მაგრამ უბრალოდ როგორ კი, იმიტომ რომ ანუ გავიგორ, სადმე არ გამეპარო, ასე ვთქვათ, პროგრესიას ვთქვათ რა, რომ გავიგო ყველა მომენტში. ანუ იმიტომ რომ ანუ ვარჯიში, ანუ წესით იდეა მქონა, რომ კომპეტიციაზე გავსულიყავი ნატურალების ბოდიბილდინგში, ესპანეთში ძალიან ის არის. ესპანეთში, ასე ამერიკაში ძალიან ის არის რა. მე გიტყობა თუ გახსოვს თუ იცი კომპანია და რას ფიქრობ იმ ანუ სურათი ვიდეოებს გაჩვენებ. ხო. იმაზე რამდენად გჯერავს ნატურალები არიან თუ არა. ოკეი. არაა პრობლემა. ეგ მაგებს ვერკოებ. ვა. ეხლა მეც უნდა გავაკეთო, ხო? მაგრამ აქეთ უკვე. ვაუჩი. რამდენი ხანია რომ ესეთი ვარჯიში არ გამიკეთებია? ძალიან მაგრად გაწამოიღო. შენ ხო გაქვს მაგალითად 3 თვიანი სისტემა. დაახლოებით ანუ თუნდაც ავიღე სტანდარტ რაღაცა რა. ანუ გაჩე როგორ გააკეთებენ რა? დასაწყისში ხო სხვა კალორიის ხარჯი კი. გაქვს. დასასრულში სხვა. მაგას შე როგორ ითვლი? იტას რომ გავიკეთე, თუ პროგრესი მაქვს, წონებს ვზრდი და ვიმატებ. ხელს არ ვაძლევ. ხო და რასი ხშირით ამოწევ ხოლმე მაგ პროგრესისთან. შენ ეხლა რო თქვი ურდღიში ერთხელ წონიო ხალხსო? იმიტომ რომ მე ყოველ 2 კვირაში, ასე ვთქვათ, მიგზავნი, არა, 2 კვირაში ერთხელ მიგზავნიან სურათებს, ამ ყველაფერს შევსებულს მიგზავნიან და მე გადავხედავ მე. აბა რა შეიცვალა
და თუ გაზრდა უნდა დაწუნ დაკლებ თუ გაზრდა უნდა და შეხედა რომ არც წონები გაზარდა და არც თვითონ მოიმატა, ესე კალორია უნდა მოუმატო. ხო. და დიეტას უცვლი. არ მაქვს იმას, რომ აი ორ კვირაში ერთხელ დიეტა უნდა შეუცვალო, ან თუ შეთხელა შეიძლება ეხლა მაგალითად მე ერთი დიეტით სექტემბრიდან მოვდივარ ამ დიეტით და ვიზრდები. სანამ არ გავჩერდები ასე ვთქვათ, იქამდე ხელს არ ვადებ. ძალიან დისციპლინა. მეტა ეგეთ დისციპლინა მქონდეს. იმიტომ რომ 79 კილოდან დავიწყე 6% ცხენიდან და 83 კილოზე ამოვედი 2 წელში. და ისევ პრესი მაქვს. არა, მე 4 წელი მქონდა პრესი და მე ანუ პრესი რა პონჩი მე მინდა რომ წონა მოვიმატო და ცხიმი არა. ცხიმი მომიმატოს, მაგრამ არ გამიქცა საერთოდ რა. მე 4 წელი ეგრევ შვებოდი და მე ჭამასმა მეგრევე გამიტაცა. საქართველოში აი ჭამას. ხო, ანუ საქართველოში მაგთრივ ცოტა რთულია. როგორ მითხრა რა? თული კი არა. ეხაც მე მაგალითად აი მარტო ის 3 თვე ან 4 თვე როცა ვარჯიშობ მარათონზე, მაგის გარდა სმა და სუფრა ჩათვალე კვირაში ორჯერ მაინც არის. ამიტომ ჩემთვის ძალიან რთულია ხოლმე რომ იმენა მივყვე დისციპლინა. რავი, ეხლა იქაც მაქვს ეგრე, მაგრამ არ გავდივარ ხოლმე. დისციპლინა აი ძალიან მაგარია და მე არა მაქვს ეგ. გამიქრა დისციპლინა. 4 წელი ვიყავი და მე ამას როგორც აი შენ ახლა როგორც სპორტს რო უყურებ, ეგ ძალიან კაია რა. მე რადგან როგორც ტრენერი ვარ, ხალხი რომ მოდის იმათ ხო, მაგრამ მე ეგრე ხშირად ვერ. წელიწადში ვიცი რომ 3 ან 4 თვე უნდა დავიცვა, რომ პროგრესი მქონდეს. მე всё. ანუ ჩემ ახლა გაზრდაზე არ არის დიდი პრობლემა. გაშრობაზეა პრობლემა. ხო, გაშრობაზე მაქვს პრობლემა მე. ხო. იმიტომ რომ შრობას თითქმის არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მე კულტი ისევ მეკარგება რა. ამიტომ ან 4 თვე ვიმატებ. მე რო ვცდილობ რომ სტანდარტულად წონაზე შევინარჩუნებაზე ვიყო და ცხიმი ხან გამექცევა, ხან არა. ეხლა ზაფხულისთვის 1 თვე ისევ ვეცდები რომ ცხიმი დავაგდო რა. მაისში ალბათ ან ივლისში და всё, მე ისევ ხო, ანუ დიდ მნიშვნელობას არ ანიჭებს თქვა რა. აი ზუსტად. თორემ მე რო ვიკვებები და მე რო ვარჯიშობ ეგრე წესით შენთან შედარებით არ ვიცი აი არა შეიძლება ეხლა ძალიან დეტალურად ვაკეთებ, ძალიან ისეთი გამოდის, მაგრამ ანუ ხო არა, მე მესმის რომ ეგ ძალიან კარგია. პირიქით, ცუდს არ ვიძახ, მე ცუდს ვაკეთებ. არა, მაგას არ გონიმა, შეიძლება უფრო ჩემი ახლა დეტალურად გეუბნები, უფრო ისეთი ანუ უფრო გონია რომ უფრო მეტი ის მაქვს რა ქვია, ამ პროგრესის პონჩი რა, ანუ კარგი იქნება რა, მაგრამ რომც არ გქონდეს დისციპლინა რო გაქვს ძალიან ბევრს ნიშნავს. ხო, ეგ დისციპლინა კი. მე ეგ რო არ მაქვს, ცუდია რა. ვეცდები ნებელა რომ გავაკეთო ეგეც. არა, ეხა გადაღებებზე რო ვარ ორიენტირებული, დარბაზმა ცოტა მიიჩოჩა რა. ეგ ცუდია. ეგ უკვე თავის გამართლება გინდა. არა, თავს არ ვიმართლებ ახლა. ხო, მაგრამ რო რაღაცა ეხა ვარჯიშის დაკვევითაც ვცდილობ ხოლმე რომ ძალიან არ გამექცეს რა. მაგრამ უმეტესწილად დიდ ყურადღებას არ ვაქცევ და ეგაა. და ყურადღებას რო არ აქცევ, მე ავტომატურად ხო. თუ ძალიან არ ჩაიხარე გიჩის. ცოტა კითხარეს გადაიხარე? კი, ერთ წამს. კუნც ვიჭერ ჯერ. კი. და ეგ არის. კი. მართლა ძალიან კაია. ყველა გაკეთებაზე ხვდები რა მაგარი ვარჯიშია. მეტიც შემძლებია, მაგრამ თუმცა დავამატე. კი, ხუთი დავამატე. ეს ეს არის ტოპ-სეტი. ერთი სერია. მარტო ერთ შვები?
ერთი სერია 7-დან 10 გამეორებით. ხო. და არა, ოფსეტი არის 6 და 7 გამეორება, ბუდის შემიშალა. ეხლა ჩვენ კიდევ უნდა გავაკეთოთ. და მე ვაკეთებ ბაკოს ვაკეთებ. ბაკოფი არის 7-დან 10 გამეორება ერთი სერია. ოკეი. მათაზორს აქ მეორეც უნდა გავაკეთო. კი. და პატრას ეკამნიც გამოვიყენებ ფერისს და 60-ზე მივიდე. მაინტერესებს რამდენად გამა. რო ამიკეთებ. ოქი ხუთები მოხს. თი ძალიან მევედია. ეს ძალიან მიქვს დემეჟი. არა მე მაინც პროზე მოტვაკეთებ რა. ზედაზურგ სამით. ნუ ნაწილობრივ ვაკეთებ, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ მაინც კემოც დავარტყ. ესე. ანუ ცუდი ის არის რომ იქ მაგ პატარა ბალიშებივით ამაზე უდევ რომ ხელი მაღლა გქონდა და მე როგორც ვიღებ ვარდება რა. და აქ ვაკ იქ არ არის სამწუხაროდ. კაი. უნდა გავაკეთო 8 ხო? თუ კი 7-დან 10-მდე. ოკეი. ვაუ. ბევრი. მე მაქსიმალურად მაინც ზედაზურგისთვის ვაკეთებ ტაბელს და წომაზე აწყობს. ნუ ამას უფრო პრემოტვენს რა. ბარით ვაკეთებ წობს. ხო, მაგას არ ვიყენებ. ხო, აი, არ მასტაბილურებს. ეგეთ რაღაცა. ადრე ვაკეთებდი. ანუ მე უფრო ვცდილობ ახლა, რაც უფრო სტაბილური არის ვარჯიში, ის გავაკეთო. რო წონები მე მოვუმატო და ანუ უფრო პროგრესი მის მაგხრივ რა. მე მაგით ვაკეთებ. 70 კილო, ანუ ძრაწონაც არის, რომ ამოვიტანო. სარიული არა, თან გარია რა. ხო. წელზეც მაქვს დაწვი. არა, მაინც მაგრა და ეგეთი ვარჯიში. ვაუ. ილაბა. ვაუ, ბიჭო. შენ აქ მაგარ წონაზე ვარჯიშობ. ვაი. ვაი. ანუ აქ ბოლომდე გინდა რომ დაიტანჯო, ხო? კი. ეხა ჩვენ ვარჯიშობ საათ ნახევარი. საათ ნახევარში მე ორჯერ ვივარჯიშებ. ორი დღის უნდა გავარჯიშო. 50 წუთი იყო მაქსიმუმი ბოლო 2 თვე ნახევარიან სეტში. აი ეს აი არ არის არავის რა. რა, ეს და ბალიშებს ვილაგებ. ხო. უფრო მეტი რა მიწიოს ასე ვთქვათ. და უფრო წამოიღოს, ხო? უფრო აქ წამოიღოს, უფრო ასე ვთქვათ. არა უშავ რა.
იქით არის ეს ხა ეგ. ხო, გაი. ერთიც უნდა გავაკეთოთ, ხო? კი, ერთიც უნდა გავაკეთოთ. მოდი 70-ზე ჩამოვალ მე. ვაჰ. მოკვდა კონცი? ხა შენ გინდა რომ ეს ესე გავაკეთო და ჩა. ანუ თუ გინდა რომ ძალიან, თუ გინდა ესე შემოტრიალეთ ცოტა. და გააკეთე ახლა. და ამის მერე ზემოთ უნდა ავწიო. ზემოთ უნდა ავწიოთ. ესეთ რა ხდება, იცი? ჩემთან იქ მაღალი არის უფრო და მე რო აქ ვაყენებ ძალიან უკარ უნდა გავიწიო რა. და მე მაღლა რო უწევ ძალიან აქ ვარ გამიგე? და უბრალოდ ესე ვაკეთებ. მაგრამ ეხლა აქ რა შეიძლება? მაგიტო ვიწევ უფრო უკან და მე ცოტა ახლოს ვიქნები. მაგრამ მეუთ იდეაში სხვა გამოსავალი არ არის? კი, მივხვდი. სხვა გამოსავალი არის, ამ ახლა დაბლა უკვე ძალიან ის გამოდის რა. ორი წესით ეს უნდა იყოს აქ. და ორამდე იყოს სამსიმაღლეზე. მივხვდი, კი. ეხლა დაუწევ ამას ცოტა დაბლა. აქ მაღალი არ არის. ხავაკეთებ. და მეორე გვაქვს, მე სუმაღლა უწევთ. მე დასვენებაზე მაგარი შეყვარებული ვარ. სხვათა შორის კარგად მიერ. და ზოგი ვაფშე არ ისვენებს. არა, ეგრე მე ვერ ვივარჯიშ. მე დაჟე 6 დღიანი მათ ძალიან მაგრა დამღალა. 3 დღე მერე დასვენება, მერე 3 დღე, აუ, ძალიან ბევრი იყო. იმდენად ბევრი იყო ვარჯიში ჩემთვის, რომ ბოლოს უკვე აი მერვე კვირა უკვე ძალიან ცუდად ვიყავ. 6 კვირა იდეალურად გაგრძელდა და ბოლო 2 კვირა აი უკვე ხედავდი რომ ზედმეტი იყო. მაგიტო მე ეგ დასვენებები შეისა ვარჯიშები მე არა. ანუ მე არ ვარ, ანუ იმის მომხრე ვარ დაიშონოს ადამიანმა. დასვენება აუცილებელია, მაგრამ რავი, ეხლა სექტემბერში, უბრალოდ ეხლა სექტემბერში დამართა. დასვენებებს ვაკეთებდი,
ოღონდ თუ მქონდა გამოწერილი 2 კვირა, 1 კვირას ვაკეთებდი დასვენებას. და 1 კვირას აღარ ვაკეთებდი რა. და შემეტყო. შემეტყო რა პონჩი გავიგო რომ შემეტყო. ვეღარც რო ბევრს ვჭამდი, წონას ვეღარ ვიმატებდი და ვეღარც იმას წონას ვუმატებდი, ასე ვთქვათ რა. ანუ ძალიან მერყეოდა, მაღლა დაბლა დადიოდა წონები რა. მე რო არ ვისვენებ, მე ვეღარ ვუმატებ. ხო და მაგიტო. ჩემი მე ორგანიზმი და ერთი თუ ბაბში დავისვენე. აჰა. ფლიანი დასვენება გავაკეთე და ვაკეთებ ახლა როცა შემივსება, 1 კვირიანი სულ დასვენება და 1 კვირიანი ნახევარ წონაზე გადაგები. ხო, რილსამი. ნახევრადიც. ანუ რილსამი არაფერი დატვირთვარ არის, იმიტომ 3-ს რო ინახავ და 4-ს რო ინახავ, უბრალოდ ორგანიზმი არ იმაშურება. დესადაპტაციას არ აკეთებს რა. მაგ პონჩი ვაკეთებ მაგ იმას. მესმის კი, მაგრამ სხვა რა ერთვარჯიშ. ანუ იქ კიდევ არის რომ ანუ უკვე ცოტა full body-ს ვაკეთებ, მაგრამ ანუ ფუძე ერთვე იგივე არის, ხო? აი კი. მაგრამ უბრალოდ ახლა ვის როგორ უსწორდება რა, ვის როგორ აწყოს, ან როგორ მუშაობენ და ვერ ასწრებენ. უკვე სხვა ვინ როგორ აწყოს ასე რა. აია. ვა. აი გასაიგა. ეხლა რამდენი კილო ხარ? ახლა 80 კილო ვარ. 3 კილო დავიკელი ეს დღეები ცუდად რო ვიყავი. ვაფშეწოლენ არ მომდგარ ვარ. და 3 კილო დამატდა. 83. მეც ეგრე ვარ, 80 კილო ვარ დაახლოებით. პროსტო მე ცხიმ იმადებს კარგად. ხო, მე შეიძლება ცხიმში ბევრი ანუ ცხიმი მაქვს, მაგრამ პრესიც მაქვს ასე ვთქვათ რა. არა, მე პირიქით. ანუ მე სხვაგან გამომშალი ვარ, მაგრამ აქ მადოს. ხო, ეგ ზოგს როგორ. ეხლა რომ დავამთავრე, მე უკან მაქვს, აქ მეგროდება ცხიმი. ეხლა რომ დავამთავრე ეგ 8 კვირიანი, დელტებს რო ვაკეთებდი, დაჟე ხაზებიც მეტყობოდა რა. და კანტები დამეტყოდა ფეხებზე ყველაფერი. მე ეხლა 10 დღიანი რო დავანებე, ისევ შეივსო რა წყლით, მაგრამ ეს სულად. პირველი. იმიტომ რომ აი ხო, გენეტიკად ვის როგორ აქვს რა. ჭამს უდავს რა. ხო, მე ნახშირწყალს ძალიან ბევრს და ცუდ ვჭამ. ეგ მილეულსაც. ისა, აი ეს. ეს მესამე იყო, ხო? შემოვჭით. ვაჰ, კარგი იყო ბა. დავამთავრე ვარჯიში. შეაფასოს ჩვენი რუტინა. რავი, რა შემიძლია თქვა, იდეაში ჩემგან სრულიად განსხვავებულია, მაგრამ ის მომეწონა, რომ ეგრე კონკრეტულად მუშაობ. მით უმეტეს მიზანი რაც გაქვს, მე რო ეგ მიზანი მქონდეს, ალბათ მეც ეგრე ვიმუშაობ. მე მაქსიმალურად ორიენტირებული ვარ უბრალოდ, რომ ჩემი კუთხე გავზარდო რაღაც ეტაპზე, მე გამოვაშრო და ესე ჯამთელად გავყვე, იმიტომ რომ მე ტრენერი და იუთუბერი უფრო მინდა გავხდე, ვიდრე ბოდიბილდერი რა. და შორტ პერსპექტივით, აი, გამოცდილებას ისე რომ გავიზრდი, რომ თქვა 10 წლის მერე. ალბათ ბოდიბილდერის კოუჩობისკენ უფრო მიწევს თვალი, ვიდრე მე რო გავხდე ბოდიბილდერი. სწავლა უფრო მომწონს და ჩვენება, ვიდრე ჩემით კეთება რა. არ ვარ ეგ ტიპი რო აკეთებს. და მგონია რომ ეგრე კონკრეტულად რო უყუროს ხალხმა
მაგ ყველაფერს და პროფესიონალურად მარტივი ფიტნესი უფრო უკეთესი იქნებოდა ვიდრე ახლა შენაირები უფრო მეტი უნდა იყვნენ ვიდრე შემნაირები წესით უკეთესი. ანუ შენერები მწვრთნელის პონჩი რო ანუ მწვრთნელი აუცილებელია ის რომ ყველაფერი გააკეთოს. მეორეა იცოდეს ანუ და ეს ვარჯიშები ვიცი ნაცდელი მაქვს რა კონცე როგორ მუშაობს, მაგრამ მე არ ვარჯიშობ, იმიტომ რომ ეგრე კონკრეტულად ვივარჯიშობ. ანუ შენი მიზანი არ არის ეს რა. თორე რაღაცები ხა ზოგიერთ გაკეთებული მქონდა, ანუ კაბელებზე ვმუშაობ ნაკლებად და ეგ არის ცუდი. მაგრამ ეგ მაგასაც თავისი მიზეზი აქვს, რომ მე როცა ვარჯიშობ საღამოს საათებში, აქ იმდენი ხალხია კაბელებზე. ძალიან დიდი დრო მიწევს ლოდინი და ამიტომ სულ თავისუფალ წონები არის თავისუფალი და იმით ვაკეთებ ვარჯიშებს. ხო, მეცე ხელმომიწვდა და გავარჯიშე მაშინ. დავი მოვჭით, სასიამოვნო იყო შენი გაცნობა. ჩემთვისაც თუ რამე დაგჭირდება ძმაო. მადლობა. და მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.